რუსეთის პრეზიდენტი 2008 წლის აგვისტოს ომის ახალ დეტალებს ყობა პუტინის განცხადებით სამხრეთ ოსეთში ომის დაწყებამდე ჯერ კიდევ რამდენიმე დღით ადრე რუსეთის ხელისუფლებამ საქართველოს თავდასხმის შემთხვევაში შესაძლო საპასუხო ზომების ანალიზი მოახდინა. შეარაღებული ძალების გამოყენების შემდეგ გადაწყვეტილება ძალიან საპასუხისმგებლო იყო, იმიტომ რომ ეს საომარი მოქმედებების დაწყება ასეთაც ისრიან და ადამიანებს ტლავენ. ვიდრე ასეთ გადაწყვეტილებას მიიღებ ბევრჯერ უნდა დაფიქრდე. ჩვენ სამი დღე ვფიქრობდით განაცხადა პუტინმა მისივე თქმით საქართველოს მიერ ომისთვის მზადება და საბრძოლო მოქმედებების დაწყების შესახებ ჯერ კიდევ 2008 წლის 4 აგვისტოს გახდა ცნობილი.